Daha bu kontrol sadece. İse oldu. მოგესალმებით. დღეს ვიწყებთ ახალი პროექტის ვებსკოლის ფარგლებში ბიოლოგიის კურს აბიტურიენტებისთვის. მე გახლავართ მარინა სეხნიაშვილი. ბიოლოგიის პედაგოგი, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ტრენერი კონსულტანტი, ბიოლოგიის სახელმძღვანელოების ავტორი. დღეს პირველი ლაივია, შესაძლებელია ადგილი ქონდეს ტექნიკურ ხარვეზებს, რისთვისაც წინასწარ გიხდით ბოდიშს. ჩვენი შეხვედრები ასეთი ფორმატით წარიმართება. განვიხილავთ ყველაზე მნიშვნელოვან თემებს. თემის ფარგლებში შევეხები საკითხებს, რომელიც ყველაზე საყურადღებოა და ანდა პრობლემურად ითვლება აბიტურიენტებისთვის. ყოველი თემის დასრულების ანდა საკითხის განხილვის დასრულების შემდეგ შემოგთავაზებთ ტესტური დავალებების იმ ვარიანტებს, რომლებიც წლების განმავლობაში იყო გამოიყენებოდა ეროვნულ გამოცდებზე, რასაკვირველია ბიოლოგიის საგანში. ტიპურ ვარიანტებს განვიხილავთ და მიიღებთ რეკომენდაციებს, თუ მსგავს ტესტურ დავალებებზე როგორ უნდა იმუშაოთ და რა ცოდნა უნდა გააქტიუროთ შესაბამისი დავალების გადაწყვეტის მიზნით. დასასრულს, ჩვენი შეხვედრის დასასრულს კი აუცილებლად განვიხილავთ იმ შეკითხვებს, რომლებიც თქვენ დაგებადებათ ჩვენი შეხვედრის მსვლელობის პროცესში. შეგიძლიათ მოგწეროთ, ყოველი შეხვედრის დამთავრებამდე 15 წუთი დაეთმობა, 10-15 წუთი დაეთმობა თქვენი შეკითხვების განხილვას. თუ რაიმე შეკითხვაზე პასუხის გაცემა დღეს ვერ მოვასწარით, აუცილებლად შემდეგ დავიწყებ ზუსტად თქვენი მნიშვნელოვანი კითხვაზე პასუხის გაცემით. ასე რომ თქვენი შეკითხვები უყურადღებოდ არ დარჩება. ეხლა რაც შეეხება პირველ თემას, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ, ეს არის მემკვიდრობითების მოლეკულური საფუძვლები. ამ თემის ფარგლებში განვიხილავთ შემდეგ საკითხებს: მემკვიდრობითობა და ცვალებადობა, როგორც ყველა ცოცხალის დამახასიათებელი ზოგადი თვისება, ცილები, როგორც ნიშანთვისების განსაზღვრელი, მემკვიდრობითობის მატერიალური მასალა, ნუკლეინის მჟავები, მათი სტრუქტურა, თვისებები, ფუნქციები, დნმ-ის რეპლიკაცია და რეპარაცია, გენეტიკური კოდი და მისი თვისებები, ტრანსკრიფცია და ტრანსლაცია, გენების აქტივობის რეგულაცია. ამ თემის პირველ ნაწილს განვიხილავთ დღეს, ხოლო დავასრულებთ ამ თემას შემდეგ შეხვედრაზე, რომელიც ხუთშაბათს შედგება. ყოველთვის აინტერესებდათ ადამიანებს, თუ როგორ ხდებოდა მემკვიდრეობით ამათო ნიშანთვისების გადაცემა. ეხლა ვე განვიხილოთ, თუ რას გულისხმობს ნიშანთვისება. ნიშანთვისება გულისხმობს ორგანიზმისათვის, უჯრედისათვის დამახასიათებელ ფიზიოლოგიური პროცესების, ბიოქიმიური პროცესების თავისებურებებს, აგებულებას, ფორმას, ზომას და ასე შემდეგ, რომელიც სხვადასხვა ნიშნით შეიძლება იქნეს გამოხატული. მემკვიდრეობითობა მჟღავნდება ორგანიზმთა გამრავლების პროცესში, როდესაც ხდება თაობებს შორის კავშირი. გამრავლების ორი ფორმა არსებობს. ეს არის უსქესო და სქესობრივი გამრავლება, რაზედაც ჩვენ ცალკე თემას მიუძღვნით და ამას დაწვრილებით განვიხილავთ. ეხლა კი თქვენ ეკრანზე ხედავთ რამდენიმე
გამრავლების მაგალითებს, სქესობრივი გამრავლების მაგალითებია წარმოდგენილი, როგორც მცენარეებში, ისე ცხოველებში. 10 და ბედი აღნიშნული არის მშობლიური ფორმების ინდივიდები, ხოლო გეთი არის აღნიშნული შთამომავლობა. როგორც ხედავთ, რაღაც გარკვეული ნიშან-თვისებებით განსხვავდებიან ეს მშობლიური ინდივიდები ერთმანეთისგან და შთამომავალს აქვს მიღებული მემკვიდრობით ნიშან-თვისებები მშობლებისგან. მაგალითად, ტიტას მაგალითზე რომ განვიხილოთ, ერთი მშობლისგან მან მიიღო წითელი შეფერილობა ყვავილის, ხოლო მეორისგან ყვავილის ფორმა. ხოლო ქვედა სურათზე შთამომავალმა მცენარემ ერთი მშობლიური ინდივიდისგან მიიღო ღეროს, დიდი ღეროს ზომა, ასე ვთქვათ, და მეორე მშობლისგან კი ყვავილების შეფერილობა. ასევეა ცხოველების მაგალითიც, რომელიც აქ თაგვების სახით არის წარმოდგენილი. შთამომავალმა ერთი მშობლიური ინდივიდისგან მიიღო ბეწვის შეფერილობა, ხოლო მეორისგან ყურის ნიჟარის ფორმა, დიდი ზომის ყურის ნიჟარა. განხილული ნიშან-თვისებები შეიძლება ჩვენ ორ ჯგუფად დავყოთ. ეს არის თვისობრივი ნიშან-თვისებები და რაოდენობრივი ნიშან-თვისებები. თვისობრივი ნიშან-თვისებები ეხება მაგალითად ფორმას, შეფერილობას, ხოლო რაც შეეხება რაოდენობრივს, აქ მაგალითად წარმოდგენილი არის ღეროს ზომა, ზომის სახით ცხოველებში, ყურის ნიჟარის ზომის სახით. ეს მაგალითი კიდევ იმისთვის გვჭირდება, რომ ამ შემთხვევაში მჟღავდება არა მარტო მემკვიდრობითობა, ეს თვისება, რომელიც ახასიათებს ყველა ცოცხალ ორგანიზმს, რომ უნარია ეს გადასცეს შთამომავლობას მშობლებისაგან მიღებული ნიშან-თვისებები. ამავე დროს მჟღავდება მემკვიდრეობითობის საწინააღმდეგო თვისება, ცვალებადობაც, რომელიც ასევე ყველა ცოცხალი ორგანიზმისთვის არის დამახასიათებელი. როგორც ხედავთ, შთამომავალი არც ერთი მშობლის იდენტური არ არის, მსგავსია, მაგრამ იდენტური არ არის. ესე იგი, ცვალებადობა, ეს არის უნარი შეიძინოს განსხვავებული ნიშან-თვისებები ამავე სახეობის სხვა ინდივიდებთან შედარებით. დიახ, ეს თუ როგორ ხდება, როგორ ხდებოდა ცვალებადობას, რასაფუძვლები ედო, აი ამ კანონზომიერებებს შეისწავლის გენეტიკა, მაგრამ ასევე საინტერესოა თუ მოლეკულურ დონეზე რომელი ნივთიერებების მოლეკულები განსაზღვრავს ნიშან-თვისებებს, ან და ნიშან-თვისებების ცვალებადობას, მემკვიდრობითი ნიშან-თვისებების შენახვას და გადაცემას. ეს იყო წლების განმავლობაში მეცნიერთა კვლევის საგანი. სიმართლე გითხრათ, პირველად მეცნიერები ვარაუდობდნენ, რომ მემკვიდრეობითი ნიშან-თვისებების შენახვა და გადაცემა დაკავშირებული იყო ცილებთან, რადგან ცილები უჯრედში საკმაოდ დიდი რაოდენობითაა, მრავალფეროვანია და შესაბამისად მრავალფეროვან ფუნქციებსაც ასრულებენ. და წინა საუკუნეში ბევრი მეცნიერი მუშაობდა ამ საკითხზე, თუ რა იყო მემკვიდრეობით ინფორმაციის გადამცემი, შემნახველი და გადამცემი, ნუკლეინის მჟავები თუ ცილები. დღეს უკვე ყველასთვის ცნობილია ეს სქემა: გენი, ცილა, ნიშან-თვისება. ჩვენი მიზანი გახლავთ, ჩვენი ორი შეხვედრის, დღევანდელიც და შემდგომიც, რომ დავადგინოთ კავშირი გენს, ცილასა და ნიშან-თვისებას შორის. აქ კი წარმოგიდგენთ ელემენტარულად, რომ გენი განსაზღვრავს ცილას, ცილის რაობას, ხოლო
ცილა განაპირობებს ნიშან თვისებას. ცილასთან არის დაკავშირებული ნიშან თვისებების გამოვლენა. Rato, იმიტომ რომ ნიშან თვისებები ორგანიზმის აგებულების, ცხოველმოქმედების, ორგანიზმში მიმდინარე სასოწლო პროცესების გამოვლენა დაკავშირებული არის უჯრედში მიმდინარე ბიოქიმიურ პროცესებთან. ჩვენ ვიცით, რომ ქიმიური რეაქციის სიჩქარე დამოკიდებული არის მორეაგირე ნივთიერებების კონცენტრაციასა და ტემპერატურაზე. უჯრედში ბიოქიმიური პროცესები ძალიან სწრაფად წარიმართება, მიუხედავად იმისა, რომ არც მორეაგირე ნივთიერებების კონცენტრაცია მაღალი და არც ტემპერატურა. იმიტომ, რომ ყოველი ქიმიური პროცესი, რომელიც უჯრედში მიმდინარეობს, ბიოკატალიზატორის თანაობისას მიმდინარეობს, რომელიც ამცირებს ტემპერატურას და აჩქარებს ქიმიური რეაქციების მიმდინარეობას. და ამ ბიოკატალიზატორის როლს ასრულებს ქიმიური ბუნებით ცილები, რომელთაც ფერმენტები ეწოდებათ. და შესაბამისად, თუ ეს ფერმენტი არ არსებობს, მაშინ შესაბამისად არ წარიმართება ეს ბიოქიმიური პროცესი და არ გამომჟღავდება ესა თუ ის ნიშანთვისება. აი მაგალითად, ჩვენ რომ განვიხილეთ მცენარეების ყვავილის გვირგვინის ფურცლების შეფერილობა. ამ შეფერილობას განაპირობებს უჯრედებში გარკვეული პიგმენტების არსებობა. იმისათვის, რომ ეს პიგმენტები წარმოიქმნას, რაც ქიმიური ნივთიერება უნდა გარდაიქმნას და წარიმართოს იქ ბიოქიმიური რეაქციები და ამას წარმართავს გარკვეული ტიპის ფერმენტი. შესაბამისად, თუ ეს ფერმენტი არ არსებობდა, მაშინ პიგმენტიც არ წარმოიქმნებოდა, ეს ნიშანთვისება არ გამოვლინდება. იმისათვის, რომ კარგად გავარკვიოთ თუ როგორ განაპირობებს ცილები მემკვიდრობით ნიშანთვისებების გამოვლენაზე საუბრობთ ახლა ჩვენ. ამისათვის უნდა გამიხილოთ, გავიხსენოთ ცილების სტრუქტურა და მათი თვისებები. ცილები პოლიმერული ნაერთია. ჩვენ ზოგადად ვიცით, რომ პოლიმერული ნაერთები ეს არის მაკრომოლეკულები, რომლებიც შედგებიან მრავალჯერადად განმეორებადი შედარებით მარტივი სტრუქტურებისაგან, მარტივი ერთეულებისაგან, რომელთაც მონომერები ეწოდება. ცილის მონომერებს ამინომჟავები წარმოადგენს. უჯრედში 100-ზე მეტი ამინომჟავა არის აღმოჩენილი, მაგრამ ცილის შენებაში მონაწილეობას ღებულობს 20 სახის სტანდარტული ამინომჟავა, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ. მიუხედავად იმისა, რომ ცილის მოლეკულის შენებაში მხოლოდ 20 სახის ამინომჟავა მონაწილეობს, ბუნებაში უამრავი სახეობის ცილა არსებობს. თუნდაც მხოლოდ ის, რომ წარმოვიდგინოთ, რომ ყოველი სახეობისათვის არის დამახასიათებელი განსაკუთრებული სახეობის ცილა, წარმოიდგინეთ ახლა ბუნებაში რამდენი სახის ცილა უნდა არსებობდეს. რა განაპირობებს ასე ცილების მრავალფეროვნებას? რითი განსხვავდებიან ცილები ერთმანეთისაგან? ამისათვის ჩვენ წარმოვიდგინოთ ანბანი, მაგალითად ქართული ანბანი, რომელშიც 33 ასოა. ამ 33 ასოს სხვადასხვა კომბინაციებით, თანმიმდევრობით, რაოდენობით აიგება უამრავი სიტყვა და ეს სიტყვები ერთმანეთისგან განსხვავდებიან ასოთა შემადგენლობით, თანმიმდევრობით თუ რაოდენობით. საკმარისია, რომ შეიცვალოს სიტყვაში ერთი ასო, მეორე ასოთი ან ასოების თანმიმდევრობა, რომ სიტყვის შინაარსი იცვლება. ასევეა ცილებშიც. ცილები ერთმანეთისგან განსხვავდებიან ამინომჟავური შემადგენლობით, თუ რომელი ამინომჟავები შედიან ის შემადგენლობაში, მათი თანმიმდევრობით, მათი რაოდენობით, თუ რომელიმე ერთ-ერთი ჩამონათვალი იცვლება, მაშინ ცილის თვისებებიც იცვლება, რასაც ჩვენ ცოტა მოგვიანებით განვიხილავთ. ეხლა კი განვიხილოთ, თუ ამინომჟავები
რითი განსხვავდებიან ერთმანეთისაგან. მაგალითისათვის თქვენ ეკრანზე ხედავთ ამინომჟავა ცისტეინს და ამინომჟავა ალანინს. მათ აქვთ როგორც მსგავსი სტრუქტურები, ისე განსხვავებული. განსხვავებული მაგალითად ცისტეინს აქვს CH2SH, ხოლო ალანინს CH3. ამინომჟავის იმ სტრუქტურულ ნაწილს, რომლითაც ისინი ერთმანეთისაგან სხვა ამინომჟავისგან განსხვავდება, რადიკალი ეწოდება და იგი ერით აღინიშნება. ხოლო მსგავსი ნაწილი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ამინოჯგუფი NH2 და კარბოქსილის ჯგუფი COH. ეს კარბოქსილის ჯგუფი და ეს ამინო ჯგუფი. ამინოჯგუფი ამინომჟავას აძლევს ფუძეთვისებებს, ხოლო კარბოქსილის ჯგუფი მჟავათვისებებს. კიდევ გამომდინარეობს, რომ ამინომჟავა არის ამფოტერული ბუნების. ეს განაპირობებს იმას, რომ მათ ისინი ერთმანეთთან რეაქციაში შედიან და ერთმანეთს უკავშირდებიან. ქვემოთ კი წარმოდგენილი არის ამინომჟავის ზოგადი ფორმულა და როგორც გითხარით, ის ნაწილი, რითაც ამინომჟავები ერთმანეთისაგან განსხვავდება, რადიკალი ეწოდება და ერით არის აღნიშნული. აუცილებლად უნდა დავიმახსოვროთ, თუ ცილა ცილის შემადგენლობაში რომელი ელემენტის ატომები შედიან. აუცილებლად შედის ნახშირბადის ატომი, ეს როგორც ყველა ორგანული ნივთიერების შემადგენლობაში, წყალბადის ატომები, აქ არის ჟანგბადის ატომები, აუცილებლად ცილის შემადგენლობაში შედის აზოტი და ზოგჯერ შესაძლებელია იყოს გოგირდი, მაგალითად, როგორც ეს ამინომჟავა სისტემის მაგალითია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვახსოვდეს, იმიტომ რომ ბევრი ტესტური დავალება გვხდება ხოლმე ამასთან დაკავშირებით სხვადასხვა სახით წარმოდგენილი. თუ ცილების შენებაში რომელი ელემენტის ატომები ღებულობენ მონაწილეობას. თუმცა შესაძლებელია კიდევ ცილის შენებაში მონაწილეობდეს მეტალის ატომები, მაგალითად, ჰემოგლობინის შემადგენლობაში შედის რკინა. ცილების შემადგენლობაში შეიძლება შედიოდეს არაცილოვანი ბუნების ნივთიერებაც, ანუ კავშირდებოდეს მას, შეიძლება ეს იყოს ნახშირწყლები, შეიძლება ეს იყოს ლიპიდები და მიიღება რთული ცილები, პროტეიდები, რომელსაც ჩვენ შემდეგში შევეხებით. ეხლა საინტერესოა, თუ როგორ ხდება, რის ხარჯზე უკავშირდებიან ამინომჟავები ერთმანეთს და როგორი ქიმიური ბმით დაუკავშირდებიან. ეს წარმოვიდგინოთ. სქემაზე იმედია, რომ ცოტა ხანში გამოჩნდება თქვენს ეკრანებზეც, თუ როგორ ხდება ამინომჟავების ერთმანეთთან დაკავშირება. დიახ. ერთი ამინომჟავის კარბოქსილის ჯგუფიდან OH-ის ჰიდროქსილის ჯგუფის და მეორე ამინომჟავის ამინოჯგუფიდან წყალბადის ხარჯზე წარმოიქმნება წყლის მოლეკულა. ხოლო გამოთავისუფლებული ვალენტობის ხარჯზე CO, ერთი ამინომჟავის CO უკავშირდება მეორე ამინომჟავის NH-ს და ეს ბმა არის კოვალენტური ბმა, რომელიც როგორც იცით, ქიმიურ ბმებს შორის არის ყველაზე მტკიცე. აქ მას პეპტიდურ ბმას უწოდებენ, იმიტომ რომ ამინომჟავებს სხვანაირად პეპტიდებს უწოდებენ და რომ ეს კოვალენტური ბმა წარმოიქმნება ამინომჟავებს შორის. ორი ამინომჟავის დაკავშირების შედეგად წარმოიქმნება დიპეპტიდი და გამოთავისუფლდება ერთი მოლეკულა წყალი. თუ მაგალითად ერთმანეთს დაუკავშირდა 4 ამინომჟავა, მაშინ ტეტრაპეპტიდი წარმოიქმნება და გამოთავისუფლდება 3 მოლეკულა წყალი. ალბათ ესეც უნდა დავიმახსოვროთ, რომ რამდენი ამინომჟავური ნაშთიც უკავშირდება ერთმანეთს, ამ რაოდენობის ერთზე ნაკლები წყლის მოლეკულა გამოთავისუფლდება. ყოველი ცილისათვის დამახასიათებელი არის განსაკუთრებული სივრცული სტრუქტურა, ანუ გეომეტრიული კონფიგურაცია.
და ეს არის პირველეული სტრუქტურა, პირველადი, მეორეული, მესამეული და მეოთხეული სტრუქტურა. პირველად სტრუქტურას აქვს გაშლილი ჯაჭვის ფორმა და მას განამტკიცებს კოვალენტური ბმა, რომელიც როგორც აღნიშნეთ, არის ძალიან მტკიცე ბმა. რაც შეეხება მეორეულ სტრუქტურას, აქ ცილა სპირალურად ეხვევა და მეზობელი ხვეულების CO-სა და N-ს შორის წარმოიქმნება წყალბადური ბმები, რომელიც სუსტი ბმებია, მაგრამ მრავალჯერადად წარმოიქმნება ეს ბმები, წყალბადური ბმები და ამიტომ მეორეული სტრუქტურა საკმაოდ მყარი გახლავთ. ზოგიერთი ცილისთვის უმაღლეს სტრუქტურას, სივრცულ სტრუქტურას მეორეული სტრუქტურა წარმოადგენს. მათთვის არ არის დამახასიათებელი მესამეული და მეოთხეული სტრუქტურა. ასეთ ცილებს ცაფნაირი ფორმა აქვთ, მათ ფიბრინალურ ცილებს უწოდებენ, უმრავლესობა წყალში უხსნადია და საკმაოდ მდგრადია. ამის მაგალითია მაგალითად კერატინი, რომელიც ფრჩხილების, ფრჩხალების თმის შემადგენლობაში შედის, არის კუშვადი ცილა, მაგალითად აქტინი, მიოზინი და არის გამონაკლისებიც არის, რომელიც ფიბრინალური ცილებია, მაგრამ წყალში ხსნადია. მაგალითად, ასეთი გახლავთ სისხლის პლაზმის ცილა, ერთ-ერთი ფიბრინოგენი, რომელიც მერე სისხლის შედედების დროს გარდაიქმნება უხსნად ცილად ფიბრინად, რომელთაც სწორედ გრძელი ბოჭკოების ძაფნაირი ფორმა აქვს. მას დავიმახსოვროთ, რომ პირველად სტრუქტურას განაპირობებს კოვალენტური ბმები, ხოლო მეორეულ სტრუქტურას წყალბადური ბმები. ზოგიერთი ცილისთვის კი დამახასიათებელია უფრო მაღალი სტრუქტურული დონები, მესამეული სტრუქტურა. ამ დროს ცილა უფრო მეტად ეხვევა, იგი სფეროს ფორმას ღებულობს მას და მათ ცილაგლობულინები ეწოდებათ. ისინი წყალში ხსნადები არიან. დასაკვირველია, აქ კოლოიდურ ხსნარებს წარმოქმნიან, ჭეშმარიტ ხსნარებს არ წარმოქმნიან, მაგრამ ასეთვლია, რომ ასეთი ცილაგლობულინები წყალში ხსნადია. ცილაგლობულინებს მიეკუთვნება მაგალითად ანტისხეულები, რომელიც იმუნური სისტემის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია, მიეკუთვნება ფერმენტები და ზოგიერთი ცილისთვის კიდევ დამახასიათებელია მეოთხეული სტრუქტურაც. მესამეული სტრუქტურისაგან განსხვავებით, მეოთხეული სტრუქტურის წარმოქმნაში მონაწილეობს ერთზე მეტი პოლიპეპტიდური ჯაჭვი, 2, 3, 4. მაგალითად, ჰემოგლობინის მეოთხეულ სტრუქტურის წარმოქმნაში მონაწილეობას ღებულობს 4 პოლიპეპტიდური ჯაჭვი, რომელიც აქ სხვადასხვა ფერით არის წარმოგენილი. თმათ უწოდებენ 2 ალფა ჯაჭვი და 2 ბეტა ჯაჭვი. და ახლა ვისაუბროთ, თუ რა განაპირობებს მესამეულ და მეოთხეულ სტრუქტურებს. რომელი ბმები? მესამეული და მეოთხეული სტრუქტურის წარმოსაქმნელად აუცილებელი არის წყლიანი გარემო. ამ დროს ის ხვეულები, ცილის მოლეკულის ის ხვეულები, რომელიც შეიცავენ წყალში უხსნად ამინოჟავურ ნაშთებს, წყალი უკან აირეკლავს, მოდიან ესენი მოძრაობაში და ერთმანეთს რომ ეჯახებიან, ეწებებიან, რასაც ჰიდროფობურ ბმებს უწოდებენ. ეს უფრო ფიზიკური მოვლენაა, ვიდრე ქიმიური. ქიმიკოსები არც განიხილავენ ბმის ასეთ ფორმას, ჰიდროფობურ ბმას. მოდი ასეთი მაგალითი განვიხილოთ. აი მაგალითად, ზეც, მცენარეულ ზეც, თუ ჩავასხავთ წყლიან ჭიქაში, ცოტა ხანში ეს ზეთი ზემოთ თხელი აპკის სახით მოექცევა. რატომ? იმიტომ რომ ზეთი უფრო მსუბუქია ვიდრე წყალი. ჩვენ თუ ზეც დავშლით ტკირით მცირე წვეთებად, ცოტა ხანში კვლავ ისევ შეერთდება და ერთლიან აპკს წარმოქმნის. რატომ? იმიტომ რომ ცხიმი წყალში უხსნადია და ამ ცხიმის წვეთებს წყალი უკუაქცევს
ისინი იწყებენ მოძრაობას, მოძრაობის დროს ერთმანეთს ეჯახებიან და შეწებდებიან. დაახლოებით ასეთი რამ ხდება სწორედ ჰიდროფობური პმების წარმოქმნის დროს მესამეული და მეოთხეული ცილის სტრუქტურებში. მაგრამ ამ ბმების გარდა მესამეულ და მეოთხეულ სტრუქტურას განაპირობებს გარდათ იონური ბმები. ეს ეგრეთ წოდებული დისულფიდური ბმები. ჩვენ გამიყილეთ ამინოშავად ცისტეინი, რომლის შემადგენლობაში შედის გოგირდის ატომები და სწორედ აი იმ რადიკალებს შორის, რომელშიც არის ეს ცისტეინის ნაშთები, შესაძლებელია, რომ მათ შორის წარმოიქმნას დისულფიდური ბმები და ასე დაუკავშირდნენ ერთმანეთს. დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ აი ცილებისათვის დამახასიათებელია ასეთი სფერული ფორმაც, იმიტომ რომ ზოგიერთი ცილა ათასობით ამინომჟავისაგან შედგება და წარმოიდგინეთ ახლა თქვენ, რომ უჯრედში მათ ჰქონდათ გაშლილი ჯაჭვის ფორმა. რასაკვირველია, ასე ვთქვათ, ვერ დაეტეოდნენ და აი ესეთი კომპაქტური ფორმა, გლობულინის ფორმა განაპირობებს იმას, რომ უჯრედში შესაძლებელია მრავალი სახეობის და მრავალი ცილის მოლეკულა არსებობდეს და მართლა ჩვენ ვიცით, რომ ორგანული ნივთიერებებს შორის უჯრედში ყველაზე დიდი რაოდენობით და მრავალფეროვანი გახლავთ ცილები. ჩვენ ხაზი გაუსვი, რომ მესამეული და მეოთხეული სტრუქტურის წარმოსახვილად წლიანი გარემოა საჭირო. ამიტომ თუ ორგანიზმმა, უჯრედმა დაკარგა წყალი, მაშინ ცილის უნიკალური სტრუქტურა იწყებს რღვევას, რასაც დენატურაცია ეწოდება. თუმცა დენატურაცია შესაძლებელია არა მარტო გამოწვეული იყოს წყლის დაკარგვით, არამედ სხვა ფაქტორების ზემოქმედებითაც. მაღალი ტემპერატურა შეიძლება გამოიწვიოს ცილის უნიკალური სივრცულის სტრუქტურის რღვევა, შესაძლებელია დაბალმა ტემპერატურამ, სხვადასხვა რადიაციულმა გამოსხივებამ, პიაშის ცვლილებამ და ასე შემდეგ. თუ ცილას აქვს მეოთხეული სტრუქტურა, რომელიც ახლა ერთიანით არის აღნიშნული და ხედავთ თქვენ ეკრანზე, შეიძლება დენატურაციის შედეგად დაიშალოს მესამეულ სტრუქტურამდე. შესაძლებელია მესამეული სტრუქტურა მეორეულ სტრუქტურამდე და პირველად სტრუქტურამდეც. თუ კვლავ აღდგა ამ ცილისათვის საჭირო პირობები გარემოში, შესაძლებელია, რომ კვლავ აღიდგინოს მისთვის დამახასიათებელი სტრუქტურა და ამ პროცესს კი რენატურაცია ეწოდება. მაშინ ცილის სტრუქტურის რღვევას დენატურაცია, ხოლო მის აღდგენას რენატურაცია. მაგრამ თუ პირველად ის სტრუქტურაც დაიშალა, მაშინ უკვე დენატურაცია არის შეუქცევადი პროცესი და რენატურაცია აღარ მოხდება. ეს იმაზე მეტყველებს, რომ ცილის სტრუქტურებს თუ როგორი სივრცული სტრუქტურა მისთვის დამახასიათებელი, ამას განსაზღვრავს ცილის პირველადი სტრუქტურა. პირველადი სტრუქტურის ამინომჟავური შემადგენლობა, ამინომჟავების რაოდენობა და თანმიმდევრობა. ამიტომ არის, რომ ვამბობთ ნიშანთვისებას განსაზღვრავს ცილები. თუ ცილამ დენატურაცია განიცადა, იგი თავის ფუნქციას ვეღარ შეასრულებს. ჩვენ ვახსენებთ, რომ ყველა პროცესი, რომელიც უჯრედში მიმდინარეობს კატალიზატორების თანაობისას, რომლის როლსაც ასრულებენ ცილა ფერმენტები. ფერმენტი ცილა შეიძლება უამრავი ამინოჟავური ნაშთისგან შედგებოდეს, მაგრამ კატალიზურ ფუნქციას ასრულებს მისი გარკვეული უბანი, რომელსაც აქტიური ცენტრი ეწოდება. ფერმენტებს ახასიათებს მაღალი სპეციფიურობა. ნებისმიერი ფერმენტი ნებისმიერ ბიოქიმიურ პროცესს არ აკატალიზებს. ნივთიერებას ან ნივთიერებებს, რომლის გარდაქმნაშიც მონაწილეობს ფერმენტი, კი სუბსტრატი ეწოდება. სუბსტრატის და აქტიური ცენტრი ერთმანეთს გეომეტრიული ფორმით უნდა შეესაბამებოდეს. თუ ვერ შეესაბამება, მაშინ არ წარიმართება ეს ფერმენტული პროცესი. ამიტომ ვამბობთ, რომ თუ ცილამ
განიცადა დენატურაცია, რომ დაირღვა მისი სტრუქტურა, ეს იმას ნიშნავს, რომ დაირღვა მისი აქტიური ცენტრი. შეიცვლება აქტიური ცენტრის ფორმაც. აქტიური ცენტრის ფორმა თუ შეიცვალა, მაშინ ის ფერმენტულ ფუნქციას ვეღარ შეასრულებს, ვერ წარიმართება უჯრედში ეს გარკვეული ბიოქიმიური პროცესი და შესაბამისად მასთან დაკავშირებული ნიშანთვისებებიც არ გამომშყალდება. მოდით კიდევ ერთი მაგალითი განვიხილოთ, თუ როგორ განსაზღვრავს ცილა ნიშანთვისებას. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ ჰემოგლობინის ერთ ბეტა პოლიპეპტიდურ ერთ-ერთ ჯაჭვის მონაკვეთში ამინომჟავების თანმიმდევრობას, ამინომჟავურ შემადგენლობას და თანმიმდევრობას. ვალინი, ჰისტიდინი, ლეიცინი, ტრეონინი, პროლინი, გლუტამინის მჟავა და გლუტამინის მჟავა. ხო, ნახოთ მარცხენა მხარეს ამინომჟავების ანომალური თანმიმდევრობა არის აქ წარმოდგენილი. ანუ დარღვეულია ნორმალური ამინომჟავური შედგენილობა. ნახოთ რა ცვლილება. აი ამ გლუტამინის მჟავის ნაცვლად აქ არის ვალინი, ამინომჟავა ვალინი. მოდით ნახოთ ახლა განვიხილოთ, ეს რა გავლენას ახდენს ნიშანთვისებაზე და რატომ ახდენს გავლენას. ჯერ მარცხენა მხარე განვიხილოთ. იგი ნორმალური თანმიმდევრობა განაპირობებს ჰემოგლობინის მოლეკულის აი ასეთ სივრცულ კონფიგურაციას. ხოლო ეს განაპირობებს ნიშანთვისებას, კერძოდ ერითროციტის ორმხრივ ჩაზნექილ ფორმას. ასეთი ფორმა, ორმხრივ ჩაზნექილი დისკოს ფორმა, ზრდის ერითროციტების ჟანგბადთან შეხების ზედაპირს და უფრო მეტ ჟანგბადს ითვისებს. გარდა ამისა, ასეთი ფორმის ერითროციტები ადვილად მოძრაობენ წვრილ სისხლ ძარღვებში, რომელთაც კაპილარები ეწოდებათ. ნახოთ ახლა რა ხდება ანომალური თანმიმდევრობის დროს, როდესაც ირღვევა ამინომჟავური შედგენილობა ბეტა პოლიპეპტიდურ ჯაჭვში. ფაშა კიდევ ერთხელ შეგავცდები, რომ ერთადერთი ამინომჟავა შეიცვალა, გლუტამინის მჟავა შეიცვალა ვალინი. ამან გამოიწვია ჰემოგლობინის სივრცული სტრუქტურის ცვლილება. შესაბამისად შეიცვალა ნიშანთვისება. კერძოდ, ერითროციტებმა მიიღეს ნამგლისებური ფორმა. ჯერ ის ერთი ასეთი ფორმა ვეღარ უზრუნველყოფს ჟანგბადის სათანადო რაოდენობის შეთვისებას და გარდა ამისა ასეთი ფორმის ერითროციტებს კაპილარებში მოძრაობა უჭირთ, შესაძლებელია გაიჭედოთ კიდევაც და ამითი ვითარდება ძალიან საშიში მემკვიდრეობითი დაავადება, რომელსაც ნამგლისებური ანემია ეწოდება. აი ეს განხილული მაგალითი ორ რამეს გვიჩვენებს: იმას, რომ ცილის თვისებებს განაპირობებს ამინომჟავური შემადგენლობა, თანმიმდევრობა და გარდა ამისა გვიჩვენებს იმას, თუ ცილა როგორ განაპირობებს ნიშანთვისებას. მაშ ცილის პირველადი სტრუქტურის ამინომჟავური შედგენილობა, თანმიმდევრობა განაპირობებს ცილის სტრუქტურას, მის ბუნებრივ სივრცულ სტრუქტურას. ეს სტრუქტურა განაპირობებს ცილის თვისებებს, ხოლო ცილის თვისებები განაპირობებს ნიშანთვისებას. ახლა დაუბრუნდეთ იმ სქემას, რითაც დავიწყეთ: გენი, ცილა და ნიშანთვისება. ჩვენ ამ მაგალითებით გავარკვიეთ, თუ ცილა როგორ განსაზღვრავს ნიშანთვისებას, მაგრამ რა კავშირი არის ცილასა და გენ შორის? სწორედ ცილის პირველადი სტრუქტურის შესახებ ინფორმაცია ჩაწერილი არის გენში. გენი კი დეზოქსირიბონუკლეინის მჟავის ერთ-ერთი გარკვეული მონაკვეთი არის. იმისათვის, რომ კარგად გავერკვეთ, თუ როგორ შეიცავს დეზოქსირიბონუკლეინის მჟავა ინფორმაცია ცილის პირველადი სტრუქტურის შესახებ და როგორ ხდება მისი გადაცემა, ამისათვის ჩვენ
განვიხილოთ ნუკლეინის მჟავები. მაგრამ იქამდე მოდი განვიხილოთ ის მარტივი ტესტური დავალებები, რომელიც შეიძლება იყოს იმ საკითხებთან დაკავშირებული, რომელიც ჩვენ ახლა განვიხილეთ. მაგალითად ასეთი ტესტური დავალება. ორი სხვადასხვა ცილის მოლეკულა შორის თვისობრივ განსხვავებას იწვევს ამინომჟავათა რა შემადგენლობა, თანმიმდევრობა თუ რაოდენობა. დიახ, ჩვენ ეს საკითხები განვიხილეთ, რომ თვითოული მათგანის ცვლილება და მით უმეტეს სამივე ერთდროულად თუ შეიცვლება ეს მაჩვენებელი ცილის მოლეკულის, რასაკვირველია, ცილის თვისობრივ შეცვლას იწვევს. როგორი მით უკავშირდებიან ერთმანეთს მეზობელი ამინომჟავური ნაშთები ცილის მოლეკულის პირველად სტრუქტურაში? პირველია მხოლოდ და მხოლოდ პეპტიდური ბმით უკავშირდებიან. შესაძლებელია იყოს სხვა კითხვაც, მაგალითად, აი შემდეგ დავალებაში ჩასეს, რომელი ბმები განაპირობებენ ცილის მეორეულ და მესამეულ სტრუქტურას. მეორეულ და მესამეულ სტრუქტურას განაპირობებს წყალბადური და აქ წარმოდგენილი დისულფიდური ბმები. ხა, რაც შეეხება იმას, თუ სად ყალიბდება ცილის პირველადი სტრუქტურა. ჩვენ ვიცით, რომ ეს არის რიბოსომებთან დაკავშირებული, რომელიც შეიძლება თავისუფალი სახითაც იყოს ციტოპლაზმაში, შესაძლებელია მიტოქონდრიებში, ქლოროპლასტებში შეგვხვდეს და ამავე დროს არის ენდოპლაზმურ ბადის ერთ-ერთ სახეობაზეც, რომელსაც ხორკლიან ენდოპლაზმურ ბადეს, ანუ გრანულოვან ენდოპლაზმურ ბადეს უწოდებენ. აქ შეკითხვა არის ასეთი: უჯრედის რომელ ორგანოიდში არ მიმდინარეობს ცილის პირველადი სტრუქტურის ჩამოყალიბება? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ტესტური დავალების პირობა წავიკითხოთ ძალიან ყურადღებით. არ მიმდინარეობს, გვეკითხებიან არა თუ სად მიმდინარეობს, არამედ თუ სად არ მიმდინარეობს. და ეს არის, რასაკვირველია, გოლჯის კომპლექსი, რომელშიც არ მიმდინარეობს პირველადი სტრუქტურის ჩამოყალიბება. რატომ არის შემოტანილი რამდენ რაიმის თეორიულ ცოდნას ამოწმებს ეს ტესტური დავალება? თუ ციტოპლაზმაში დაუშვათ ხორკლიან ენდოპლაზმურ ბადეზე ყალიბდება ცილის პირველადი სტრუქტურა, იგი გამოეყოფა ენდოპლაზმურ ბადეს ბუშტუკების სახით, რომელიც გადაადგილდება გოლჯის კომპლექსში და აქ საბოლოოდ სახეს იღებს იმ სტრუქტურის სახით, რომელიც ბუნებრივად არის დამახასიათებელი ამ ცილისთვის. არ აგვერიოს ჩვენ, რომ გოლჯის კომპლექსში პირველადი სტრუქტურა არ ყალიბდება, გოლჯის კომპლექსში ყალიბდება უფრო მისთვის მაღალი სტრუქტურები, რომელსაც განსაზღვრავს ცილის პირველადი სტრუქტურა. ეხლა კი, როგორც გითხარით, მაშ ცილის პირველადი სტრუქტურის შესახებ ინფორმაცია არის ჩაწერილი დნმ-ის მოლეკულაში და ეს რომ გავარკვიოთ თუ როგორ და რა სახით, ამისათვის ჩვენ გავიხსენოთ ნუკლეინის მჟავების სტრუქტურები. ყველა ცოცხალი ორგანიზმის მემკვიდრეობითი მატერიალური მასალის ფუნქციას, ანუ მოლეკულურ საფუძველს, მემკვიდრეობითობის მოლეკულურ საფუძველს წარმოადგენს ნუკლეინის მჟავები. ზოგიერთ აი არაუჯრედ ციტოცხლის არაუჯრედულ ფორმებში, ვირუსებში შესაძლებელი იყოს ან დნმ-ის მოლეკულის დეზოქსირიბონუკლეინის სახით წარმოდგენილი მემკვიდრეობითი ინფორმაცია, ან და რიბონუკლეინის მჟავის სახით. ჩვენ ამას განვასხვავებთ, ამაზე აუცილებლად გვექნება საუბარი შემდეგ შეხვედრაზე, რომელშიც განვიხილავთ ცილის ბიოსინთეზის პროცესებს. ეხლა კი განვიხილოთ ნუკლეინის მჟავები, რას წარმოადგენს, როგორია მათი სტრუქტურა და თვისებები. ნებისმიერი ნუკლეინის მჟავის, ეს იქნება დეზოქსირიბონუკლეინის მჟავა თუ რიბონუკლეინის მჟავა, პოლიმერული ნაერთია. ეს მათშიც
მეორდება უფრო შედარებით მცირე ზომის სტრუქტურული ერთეულები მრავალჯერადად, რომელსაც მონომერები ეწოდება შეგახსენებთ, და ნუკლეინის მჟავებში მონომერების როლს ასრულებს ნუკლეოტიდები. თითოეული ნუკლეოტიდი სამი მნიშვნელოვანი ნაწილის გაშესკება, ეს არის ფოსფატის ჯგუფი, რომელიც წარმოდგენილია ფოსფომჟავას ნაშთის სახით, ხუთნახშირბადიანი ნახშირწყალი პენტოზის სახით, და რომელთანაც დაკავშირებული არის აზოტოვანი ფუძე. გთხოვთ, ყურადღება მივაქციოთ, თუ როგორი თანმიმდევრობით არის ერთმანეთთან დაკავშირებული ნუკლეოტიდის ეს შემადგენელი ნაწილები და რას უკავშირდება, სად არის პენტოზასთან, ანუ ხუთნახშირბადიან ნახშირწყალთან, მონოსაქარიდთან დაკავშირებული. შემდეგ ნაწილზე უფრო დეტალებით წარმოვიდგინოთ. ეს არის ნახშირწყალი, პენტოზა, და აქ ნახშირბადების ატომები არის რიცხვებით აღნიშნული და პრიმა, მაგალითად ეს არის C პრიმა, ეს არის C2, ეს არის C3 პრიმა, C4 პრიმა და ეს არის C5 პრიმა. როგორც ჩანს, აი ეს ფოსფატური ჯგუფი უკავშირდება C'5 ხუთს, ხოლო აზოტოვანი ფუძე C'1 ერთს. აუცილებლად, ისე როგორც ჩვენ განვიხილეთ და გავამახვილეთ ყურადღება, თუ ცილის მოლეკულაში რომელი ელემენტის ატომები გვხვდება, ასევე მივაქციოთ ყურადღება ნუკლეინის მჟავებში შემადგენლობაში, თუ რომელი ელემენტის ატომები გვხვდება. ეს არის ნახშირბადის, წყალბადის, ჟანგბადის, აზოტისა და ფოსფორის ელემენტის ატომები. შევადაროთ ცილის ატომურ შემადგენლობას. ცილაში გვხვდება გოგირდის ატომები, რომელიც ნუკლეინის მჟავებში არ გვხვდება. სამაგეროდ, ნუკლეინის მჟავების შემადგენლობაში გვხვდება ფოსფორის ატომები და ეს არ არის დამახასიათებელი ცილებისათვის. ორივეში გვხვდება ნაშირი, როგორც ნახშირბადის, წყალბადის, ჟანგბადის და აზოტის ატომები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავიმახსოვროთ და გავითვალისწინოთ. სწორედაც მე წარმოგიდგენთ აი ესეთი ტესტური დავალების ნიმუში, რომელიც შეგვხვდა ჩვენ ეროვნული გამოცდების ტესტებში. აი სურათზე მოცემულია დეზოქსირიბოზას მოლეკულა, ერთ-ერთი პენტოზა ნუკლეოტიდში ნახშირბადის, რომელ ატომს უერთდება აზოტოვანი ფუძე. აი აზოტოვანი ფუძე აქ უკავშირდება, ანუ სწორი პასუხი არის 1 პრიმა. და განვიხილოთ დნმ-ის მოლეკულა, მისი სტრუქტურა, თუ როგორია. კენ ახლა ეკრანზე ხედავთ დნმ-ის მოლეკულის სივრცულ მოდელს. იგი შედგება ორი ჯაჭვისაგან, პოლინუკლეოტიდური ორი ჯაჭვისგან, რომლებიც ერთმანეთის მიმართ ანტიპარალელურად არის სპირალურად დახვეული. განვიხილოთ დნმ-ის ნუკლეოტიდები. დნმ-ის ნუკლეოტიდები არის 4 სახის. გადაროთ ერთმანეთს. ეს 4 სახის ნუკლეოტიდი. მათ საერთო აქვთ ფოსფატური ჯგუფი, ნახშირწყალი, მაგრამ ერთმანეთისაგან განსხვავდებიან აზოტოვანი ფუძეებით. ერთში არის ადენინი, მეორეში თიმინი, მესამეში ციტოზინი და მეოთხეში გუანინი. მაშ დნმ ნუკლეოტიდები არის 4 სახის და ეს ნუკლეოტიდები ერთმანეთისაგან განსხვავდებიან აზოტოვანი ფუძეებით. შესაბამისად, სახელწოდებაც გამომდინარეობს იქედან, თუ რომელ აზოტოვან ფუძეს შეიცავს. თუ ადენინია, ადენინიანია, იანი ემატება, თიმინია, თიმინიანია და ასე შემდეგ. თუ უფრო
ნატრიუმები განვიხილოთ, თუ როგორია დეზოქსირიბონუკლეოტიდების ხნაკობა. მაშ სამი ნაწილისაგან, როგორც ყველა ნუკლეოტიდი, ფოსფორმჟავას ნაშთი, ხუთ ნახშირ რომელიც აქ დეზოქსირიბოზას სახით არის წარმოდგენილი და აზოტოვანი ფუძე. დეზოქსირიბოზა რადგან არის დნმ ნუკლეოტიდებში, ამიტომ ამ ნუკლეოტიდებს ქვია დეზოქსირიბონუკლეოტიდები და შესაბამისად ამ ნუკლეოტიდებისაგან წარმოქმნილ პოლიმერს ეწოდება დეზოქსირიბონუკლეინის მჟავა, შევკლებით დნმ. ეს აზოტოვანი ფუძე ადენინი, თიმინი, ციტოზინი და გუანინი. ახლა ჩვენ განვიხილოთ რნმ-ი, რიბონუკლეინის მჟავა და მისი შემადგენელი ნუკლეოტიდები. აქ წარმოდგენილი მაქვს ისე დნმ-ი შესადარებლად იმისათვის, რომ კარგად დავიმახსოვროთ განსხვავება დნმ-სა და რნმ-ს შორის, რომ იგი ორი ჯაჭვისაგან შედგებოდა. ეს ორი ჯაჭვი სპირალურად არის ერთმანეთის მიმართ დახვეული, რომ აქ აზოტოვანი ფუძები გვხვდება: თიმინი, ციტოზინი, ადენინი და გუანინი. ხოლო რაც შეეხება რიბონუკლეინის მჟავას, იგი ერთი ჯაჭვისაგან შედგება, თუმცა ესაც პოლიმერია. აქაც მსგავსი აგებულება აქვს ნუკლეოტიდებს, ოღონდ აზოტოვანი ფუძებიდან აქ თიმინი არ გვხვდება და მის ნაცვლად არის ურაცილი. შესაბამისად ნუკლეოტიდი ურაცილინი. ეს უნდა დავიმახსოვროთ, რომ მაშ რიბონუკლეინის მჟავაში აზოტოვანი ფუძე თიმინი არ არის და მის ნაცვლად არის ურაცილი. გარდა ამისა, რნმ ნუკლეოტიდებში კიდევ ერთი განსხვავება განვიხილოთ. რნმ ნუკლეოტიდებში ნახშირწყალი არის წარმოდგენილი რიბოზას სახით. სწორედ ამიტომ ქვია რიბონუკლეოტიდები მათ, ხოლო მაკრომოლეკულაც რიბონუკლეინის მჟავა. კიდევ ფუნქციებშიც არის განსხვავება. დნმ-ის მოლეკულის ფუნქცია გახლავთ მემკვიდრობითი ინფორმაციის შენახვა და გადაცემა. ხოლო რიბონუკლეინის მჟავები ფუნქციურად არის განსხვავებული. იგი სამი სახის არის: რიბოსომული რიბონუკლეინის მჟავა, მატრიცული, ანუ ინფორმაციული რიბონუკლეინის მჟავა და ტრანსპორტული რიბონუკლეინის მჟავა. რიბოსომული რიბონუკლეინის მჟავა გვხვდება რიბოსომების შემადგენლობაში, და იგი ყველაზე დიდი ზომისაა, ისაც მინდა დაიმახსოვროთ. ხოლო რაც შეეხება ინფორმაციულ და ტრანსპორტულ რნმ-ს, ჩვენ ამას შემდეგ შეხვედრაზე განვიხილოთ მათ ფუნქციებს, რომლებიც მონაწილეობენ ცილის სინთეზში. და დაუბრუნდეთ ისევ დნმ-ის მოლეკულას, კადრად ნუკლეოტიდები განვიხილოთ. ორი სახიც არის ეს ნუკლეოტიდები, აი აქ დავაბრუნებ, ისევ შეიძლება და აქ მივაქციოთ ერთ რამეს ყურადღება. ნახეთ, ადენინი, აზოტოვანი ფუძე და გუანინი არის ზომით ერთმანეთის ტოლი, ხოლო ურაცილი და ციტოზინი ერთმანეთის ტოლი. ურაცილის მსგავსია ის თიმინიც. შესაბამისად, ნუკლეოტიდების ორი სახეობა არსებობს. ეს არის პურინული და პირიმიდული. პურინული არის ადენინი და გუანინი, აზოტოვანი ფუძები, ხოლო პირიმიდული არის თიმინი, ციტოზინი, ეს დნმ ნუკლეოტიდები, და რნმ ნუკლეოტიდი არის ურაცილი და ციტოზინიც გვხვდება რასაკვირველია რიბონუკლეინის მჟავაში. ეს არის პირიმიდული ტიპის ფუძეები. ხო, მოდი განვიხილოთ დნმ-ის მოლეკულა. ჩვენ როგორ აღნიშნეთ, რნმ-ის მოლეკულისაგან განსხვავებით, დნმ-ის მოლეკულა ორი ჯაჭვისგან შედგება. და როგორ არის ახლა თითოეულ ჯაჭვში ნუკლეოტიდები ერთმანეთთან დაკავშირებული? ანდაც რნმ-ის ერთ ჯაჭვში როგორ არის ნუკლეოტიდები ერთმანეთთან დაკავშირებული და რა ბმით?
ერთ ჯაჭვში ნუკლეოტიდები ერთმანეთს კოვალენტური ბმით უკავშირდება. კერძოდ, ერთი ნუკლეოტიდი ნახშირწყლით დაკავშირებულია მეორე ნუკლეოტიდის ფოსფატთან. ესაც ვიხილოთ და ესაც უნდა კარგად დავიმახსოვროთ. აი ეს სტრუქტურა, იმიტომ რომ შესაძლებელია ტესტურ დავალებებში იყოს რაღაც მონაკვეთი წარმოდგენილი, ან რიბონუკლეინის ჯავის ჯაჭვის, ან დნმ-ის ერთი ჯაჭვის, და გვითხრან სხვადასხვა ვარიანტი იყოს სტრუქტურების წარმოდგენილი და გვითხრან რომელი ასახავს სწორად აი იმ ნუკლეოტიდებს შორის კავშირს დნმ-ის ერთ ჯაჭვში ან რნმ-ის ჯაჭვში. როგორც ხედავთ, ეს არის ერთი ნუკლეოტიდი და ერთი ნუკლეოტიდის ნახშირწყალი მეორე ნუკლეოტიდს უკავშირდება ფოსფორმჟავას ნაშთის საშუალებით. ეს ნუკლეოტიდი შემდეგ კვლავ ისევ ნახშირწყლით უკავშირდება ფოსფორმჟავას ნაშთით და აქ არის მას როგორც გითხარით კოვალენტურებმა, რომელიც ძალიან მტკიცებმა. აი ეს აქაც იგივეა გამოსახული, ეს არის მას ნახშირწყალი, აქ აზოტოვანი ფუძია დაკავშირებული, ეს არის ფოსფორმჟავას ნაშთი და აი ეს ერთი ნუკლეოტიდი მეორე ნუკლეოტიდს უკავშირდება რითი? ნახშირწყალსა და მეორე ნუკლეოტიდის ფოსფორმჟავას საშუალებით. მაშ ესაც მაშ ერთ ჯაჭვში როგორ ხდება ნუკლეოტიდების დაკავშირება და კიდევ ერთხელ ვიმეორებ პრინციპი ჯაჭვში ნუკლეოტიდების დაკავშირებისა, როგორც დნმ-ში, ისევე რნმ-ში ერთი და იგივე არის დაკავშირების პრინციპი და ბმა ორივეგან არის კოვალენტური ბმა. მაგრამ მოდით ახლა ვნახოთ დნმ-ის მოლეკულაში ეს ორი ჯაჭვი ერთმანეთს როგორ უკავშირდება. სფერადად აზოტოვანი ფუძეები არის წარმოდგენილი. თუ დავაკვირდებით, ერთი ჯაჭვი მეორე ჯაჭვს უკავშირდება აზოტოვანი ფუძეებით. და თანაც ეს აზოტოვანი ფუძეები რაღაც შემთხვევით არ უკავშირდება ერთმანეთს. დი გავარკვიოთ რატომ არა შემთხვევით. აზოტოვანი ფუძეები ორი ჯაჭვის დნმ-ში, ორი ჯაჭვის სხვადასხვა ჯაჭვის აზოტოვანი ფუძეები ერთმანეთს უკავშირდება წყალბადური ბმებით. წყალბადური ბმები სუსტი ბმებია და იმისათვის რომ ატომებს შორის წარმოიქმნას ეს ბმა ფიზიკურად ერთმანეთთან ახლოს უნდა მივიდეს. და ამიტომ იმ აზოტოვან ფუძეებს შორის წარმოიქმნება წყალბადური ბმები, რომლებიც გეომეტრიულად ერთმანეთს შეესაბამება. კერძოდ, ადენინი და თიმინი ერთმანეთს შეესაბამება, ხოლო გუანინი და ციტოზინი ერთმანეთს. სხვანაირად რო ვთქვათ, ადენინის დამატება თიმინი, პირიქით თიმინის დამატება ადენინის, ლათინურად ეს სიტყვა დამატება ნიშნავს კომპლემენტს, ანუ დნმ-ის მოლეკულაში ეს ორი ჯაჭვი ერთმანეთს უკავშირდება კომპლემენტარობის პრინციპით, გეომეტრიული შესაბამისობის პრინციპით. ადენინსა და თიმინ შორის წარმოიქმნება ორი წყალბადური ბმა, ესაც გთხოვთ დავიმახსოვროთ, ხოლო გუანინსა და ციტონსის შორის სამი წყალბადური ბმა. ამიტომ თუ ვიცით ერთ ჯაჭვში როგორ არის ნუკლეოტიდური, როგორია ნუკლეოტიდური შემადგენლობა, რათან მიდრობით არის განლაგებული, შესაძლებელია მის მიხედვით ავაგოთ მეორე ჯაჭვით მას კომპლემენტარობის პრინციპით. რადგან ეს აზოტოვანი ფუძეები ერთმანეთს უკავშირდება კომპლემენტარობის პრინციპით, მოდი ეს მინდა რომ განვიხილოთ როგორ შეესაბამება ფორმით. ეს ჯერ წარმოდგენილი არის დნმ-ის ერთი ჯაჭვი, დი წარმოვადგინოთ ახლა მეორე ჯაჭვი. როგორ შეესაბამება ესენი გეომეტრიულად ერთმანეთს ნახეთ, ადენინი და თიმინი ერთმანეთის შესაბამისია, ხოლო ციტოზინი და გუანინი
ერთმანეთის შესაბამისი გეომეტრიულად. ამიტომ მათ შორის წარმოიქმნება წყალბადური ბმები. რადგან კომპლემენტარობის პრინციპით არის დაკავშირებული ეს ორი ჯაჭვი ერთმანეთთან, ამიტომ დენიმის მოლეკულაში რამდენი ადენინიც იქნება, იმდენი იქნება თიმინი. ასევე რამდენი ციტოზინიც იქნება, იმდენი იქნება გუანინი. ესე იგი ნუკლეოტიდ ადენინიანის რაოდენობა ტოლია ყოველთვის დენიმის მოლეკულაში ნუკლეოტიდ თიმინინიანის და ასევე ციტოზინიანის რაოდენობა ყოველთვის ტოლია გუანინიანის. მოდით აი ამ წარმოდგენილ მაგალითზე დენიმის მოლეკულის ფრაგმენტის მაგალითზე დავითვალოთ მაგალითად რამდენი არის ადენინი. ეს 1, 2, 3 და 4. ნახოთ ახლა თიმინი რამდენია. 1, 2, 3 და 4. მაშ მათი რაოდენობა ერთმანეთის ტოლია. ასევე იქნება ციტოზინი დავითვალოთ 1, 2 და 3. და ახლა გუანინის რაოდენობა 1, 2 და 3. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს გვახსოვდეს, იმიტომ ამით ჩვენ შეიძლება გავარკვიოთ უკვე ტესტურ დავალებებში, თუ ვიცით, რომელიმე ერთ ჯაჭვში ნუკლეოტიდის, რომელიმე ნუკლეოტიდის რაოდენობა მისი პროცენტული შემცველობა, ჩვენ შეიძლება განსაზღვროთ მთლიანად ამ დნმ-ში სხვა დანარჩენი ნუკლეოტიდის რაოდენობა და მათი პროცენტული შემცველობა. ადენინიანი და თიმინიანი არის კომპლემენტარული წყვილი და გუანინი და ციტოზინი არის მეორე კომპლემენტარული წყვილი. სად ხვდება ჩვენ დნმ-ი, დეზოქსირიბონუკლეინის მჟავა? ეუკარიოტებში, ანუ ბირთვიანი ორგანიზმების უჯრედებში, ანუ ეუკარიოტულ უჯრედებში ბირთვი ხდება, ქრომოსომის დნმ-ის მოლეკულა ხდება ბირთვში, რასაც ბირთვული მემკვიდრობითობა ეწოდება და ის შედის ქრომოსომების შემადგენლობაში. როგორც ვიცით, ყველა სახეობისათვის ბირთვში დამახასიათებელი არის ქრომოსომების გარკვეული კომპლექსი და სწორედ ქრომოსომის შემადგენლობაში შედის დნმ-ის მოლეკულა, რომელიც ცილებთან არის დაკავშირებული. ამასთან დაკავშირებით ჩვენ დაწვრილებით ვისაუბრებთ მაშინ, როდესაც განვიხილავთ უჯრედების დონეზე გამრავლების თავისებურებებს, მიტოსსა და მეიოსს. მაგრამ ეუკარიოტულ უჯრედებში ბირთვის გარდა დნმ-ის მოლეკულა ხვდება ციტოპლაზმაშიც, ხვდება მიტოქონდრიებში, ხვდება მცენარეებში, ქლოროპლასტებში. რაც შეეხება პროკარიოტულ უჯრედებში, პროკარიოტ ორგანიზმებში, ბაქტერიებში, ციტოპლაზმაში ხვდება, დნმ-ს იქ აქვს რგოლური ფორმა, რასაც ბაქტერიალურ ბჭყალებში ქრომოსომას უწოდებენ. ზუსტად ასეთივე რგოლური ფორმა აქვს დნმ-ის მოლეკულას ეუკარიოტულ უჯრედებში, რომ ხვდება მიტოქონდრიებში და ქლოროპლასტებში. ბირთვში მოთავსებული დნმ-ის მოლეკულა განაპირობებს ბირთვულ მემკვიდრობითობას, ხოლო ციტოპლაზმაში მოთავსებული დნმ-ი განაპირობებს ციტოპლაზმურ მემკვიდრეობითობას. ხო, მოდით დავსვათ შეკითხვა, თუ ბუნებამ რატომ დააკისრა მატერიალური მასალის ფუნქცია დნმ-ის მოლეკულას და არა ცილას. ვიმსჯელოთ ახლა, რა უნდა ახასიათებდეს მემკვიდრეობით მატერიალურ მასალას? მემკვიდრობით მატერიალურ მასალას უნდა ახასიათებდეს მდგრადობა, მემკვიდრობითი ინფორმაციის კარად შენარჩუნების უნარი და ამავე დროს მემკვიდრობითი ინფორმაციის გაორმაგების უნარი, რომ შემდგომ გადაეცეს იგი შთამომავლობას. სწორედ დნმ-ს აქვს ისეთი თვისებები, რომელიც განაპირობა ის, რომ მას დაეკისრა
მემკვიდრობითი ინფორმაციის შენახვისა და გადამცემის ფუნქცია. კერძოდ, დნმ-ის მოლეკულას აქვს გაორმაგების, ანუ რეპლიკაციის უნარი. თუ ეს არის საწყისი მოლეკულა, არის უჯრედში ფერმენტი, ჰელიკაზა, რომელიც ხსნის საწყისი მოლეკულის ჯაჭვებს და თავისუფალი ნუკლეოტიდებისაგან აიგება მეორე ჯაჭვი და წარმოიქმნება ორი იდენტური შვილეული მოლეკულა, რომელთაგანაც ერთი ჯაჭვი არის საწყისი მოლეკულის, მათ დედისეული ჯაჭვები ეწოდებათ, ხოლო თითო ჯაჭვი არის შვილეული ჯაჭვები, ახლად აგებული ჯაჭვი. იგი უფრო დაწვრილებით დამიხილოთ ეს შემდეგ სქემაზე. წარმოვიდგინოთ დნმ-ის მოლეკულის პატარა ფრაგმენტი და დავაკვირდეთ, თუ როგორი ნუკლეოტიდური შემადგენლობა აქვს და როგორი თანმიმდევრობით. მაშ ერთ ჯაჭვში თუ ადენინია, მეორე ჯაჭვში აუცილებლად იქნება თიმინი, ციტოზინი, გუანინი და ასე შემდეგ. მაშ ფერმენტ ჰელიკაზას საშუალებით გაიხსნა ეს საწყისი მოლეკულა ორ ჯაჭვად და თითეული ჯაჭვის მიხედვით ბირჩში არსებული თავისუფალი ნუკლეოტიდებისაგან კომპლემენტარობის პრინციპით აიგება ახალი ჯაჭვი, რომელშიც ფერმენტი დნმ პოლიმერაზა ღებულობს მონაწილეობას. და ასე მიიღება ორი იდენტური ჯაჭვი, რომელთაგანაც თითო ჯაჭვი არის დედისეული მოლეკულის, ხოლო თითო ჯაჭვი არის ახლად აგებული. დასაგვირელია, დნმ-ის მოლეკულის გაორმაგებასთან ერთად ორმაგდება მათში არსებული მემკვიდრეობითი ინფორმაცია. დნმ-ის მოლეკულის სინთეზი მატრიცული სინთეზის რეაქციას. მატრიცა სიტყვა დაისესხეს ტექნიკიდან, რომელიც ქართულად ყალიბს ნიშნავს. ყალიბში თუ ჩაასხავენ გამდნარ ლითონს გაცივების შემდეგ, იგი იმეორებს ყალიბის ფორმას. ხო, რომ წარმოვიდგინოთ და უშოთ, აი ლარიანი მონეტები, ყალიბი არსებობს, მატრიცა, რომელშიც ასხავენ ლითონს და გაცივების შემდეგ მზადდება ეს ლარიანი მონეტები. აი ამ ლარიანი მონეტების მატრიცის მიხედვით 50 თეთრიანების დამზადების შესაძლებლობა არ არსებობს. აი ასევე მატრიცული სინთეზის რეაქციების დროს რაღაც სტრუქტურა ასრულებს მატრიცის მოყალიბის როლს და მის მიხედვით წარიმართება ეს პროცესი. კერძოდ, დნმ-ის მოლეკულის რეპლიკაციის დროს მატრიცის როლს ასრულებს საწყისი მოლეკულის ჯაჭვები და ის განსაზღვროს, თუ როგორი თანმიმდევრობით და შემადგენლობით უნდა დაუკავშირდეს ახალ ჯაჭვებში ნუკლეოტიდები. ეს მაშ გავარკვიეთ, თუ როგორ ახასიათებს მემკვიდრობითი ინფორმაციის ერთ-ერთი აუცილებელი თვისება, რომ მას უნდა შეეძლოს გაორმაგების უნარი, რათა გაორმაგდეს მემკვიდრობითი ინფორმაციაც და შემდეგ გადაეცეს მშობლებთან შვილს. კერძოდ, ამ მემკვიდრობითი დნმ-ის რეპლიკაციის შედეგად წარმოიქმნება გენების ასლები, ხდება წარმოქმნა, რომელიც მეორე ნაწილდება შვილეულ უჯრედებსა და შესაბამის ორგანიზმებს გადაეცემა ამითი მემკვიდრობითი ინფორმაცია. მაგრამ ჩვენ ვთქვით, რომ კიდევ ერთი თვისება უნდა ახასიათებდეს მემკვიდრობითი ინფორმაციის კარად შენახვის უნარი. და ეს თუნდაც გამოიხატება იმაში, რომ დნმ-ის მოლეკულას ახასიათებს დნმ-ს, საერთოდ ორგანიზმებს ახასიათებს რეპარაციის უნარი. შესაძლებელია სხვადასხვა ფაქტორის ზემოქმედებით რაღაც დარღვევა მოხდეს დნმ-ის მოლეკულაში. მაგალითად, ძალიან ხშირია, რომ ультраისფერის სხივების მოქმედებით ერთ დნმ-ის მოლეკულის ერთ-ერთ ჯაჭვში გვერდიქვერდ მდებარე და ხშირად ეს არის აზოტოვანი ფუძები, თიმინი, მათ შორის ანომალური ბმები წარმოიქმნება.
ანუ ხდება დნმ-ის გარკვეული უბნის დაზიანება. უჯრედებში არის სპეციალური ფერმენტები, რესტრიქტაზები, რომლებიც შეიცნობენ დნმ-ის ამ დაზიანებულ უბანს და როგორც მაკრატელი, ისე ამოჭრიან მას, ხოლო პოლიმერაზები ასწორებენ ამ შეცდომას და ის დაუზიანებელი ნუკლეოტიდები და ხდება ამ დაზიანებული უბნის აღდგენა, ანუ რეპარაცია. ეს ყოველთვის არ ხდება რასაკვირველია და ამიტომ მეკუთრობით ცვალებადობასაც აქვს ადგილი, მაგრამ რადგან ახასიათებს დნმ-ს ეს უნარი, რეპარაციის უნარი, ანუ დაზიანებული უბნის აღდგენის უნარი, ამიტომ მეკუთრობით უპარაკო ინფორმაციის მყარად შენახვის უნარიც აქვს. ეს სხვა რამეშიც გამოიხატება, რასაც ჩვენ შემდეგ შეხვედრაზე განვიხილავთ. მოდით ახლა ჩვენ განვიხილოთ ტიპური დავალებები, რომელიც შეიძლება ჩვენ შეხვდეს ჩვენს მიერ განხილულ თეორიულ საკითხებთან. აი მაგალითად ასეთი. ბაქტერიები გაზარდეს საკვებ არეზე, რომელიც შეიცავს და აზოტის, გოგირდისა და ფოსფორის მძიმე იზოტოპებს. ჩაწერეთ ახსენით ახლა წარმოქმნილი ბაქტერიების რომელ პოლიმერებში აღმოჩნდება ეს იზოტოპები. მე თქვენ გითხარით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გვახსოვდეს ეს თუ ცილებში, ნუკლეინის მჟავებში რომელი ელემენტის ატომები შედის. რადგანაც აზოტი შედის როგორც ცილებში, ამინომჟავებში, ამინოჯგუფის სახით და ნუკლეოტიდებში აზოტოვანი ფუძეების სახით, რასაკვირველია, ეს მძიმე იზოტოპი აღმოჩნდება როგორც ცილებში, ისე დნმ-ში. რაც შეეხება ფოსფორს, ფოსფორი მხოლოდ აღმოჩნდება სად? დნმ-ში. ან რნმ-ში, ნუკლეინის მჟავებში და აღმოჩნდება ის ცილებში, რადგან ცილებში არ შედის ეს. და გოგირდე პირიქით აღმოჩნდება ცილებში და არა ნუკლეინის მჟავებში, იმიტომ რომ გოგირდი მაგალითად ამინომჟავა ცისტეინის შემადგენლობაში შედის და ის შეიძლება იყოს ცილების შემადგენლობაში. მაშინ ერთი რამ უნდა გვახსოვდეს, ეს არის ღია ტიპის ტესტური დავალება და როდესაც არის მოცემული ღია ტიპის ტესტური დავალება, პასუხი უნდა იყოს სრულყოფილი. ვამბობთ ხომ, რომ აზოტი აღმოჩნდება ცილებსა და დნმ-ში. იქვე უნდა იყოს დასაბუთება, განმარტება, თუ რატომ ფიქრობთ თქვენ, რომ აზოტი აღმოჩნდება ცილებშიც და ნუკლეინის მჟავებშიც. მხოლოდ რომ დაწეროთ ის, რომ ცილებშიც და ნუკლეინის მჟავებში აღმოჩნდება ეს მძიმე აზოტის იზოტოპი, ეს საკმარისი არ იქნება და ყველა შემთხვევაში მას ღია შეკითხების დროს აუცილებელი არის თქვენს მიერ გაცემული პასუხის დაზუსტება, დასაბუთება. კიდევ ასეთი მაგალითი შეიძლება განვიხილოთ, რომელი ნივთიერების ნაშთების საშუალებით უკავშირდება ერთმანეთს რნმ-ის მეზობელი ნუკლეოტიდები. ეს განვიხილეთ, იმიტომ მიგაქცევინეთ თქვენ ყურადღება, რომ უკავშირდება ერთი ნუკლეოტიდის ნახშირწყალი მეორე ნუკლეოტიდის ფოსფორშავას. მეორე შეკითხვა ასეთია, დნმ-ის მოლეკულაში როგორი ბმით უკავშირდებიან ერთმანეთს ერთი ჭიმის მეზობელი ნუკლეოტიდები? საკვირველია კოვალენტური ბმით. და როგორი ბმით უკავშირდებიან ერთმანეთს დნმ-ის კომპლემენტარული ჭიმების ნუკლეოტიდები? აზოტოვანი ფუძეებს შორის წარმოქმნილი წყალბადური ბმებით. ეს შემდეგი ტესტური დავალებები არის მარტივი, მე ასე მიმაჩნია. შეხედეთ. ეს არის არჩევით პასუხიანი ტესტური დავალება, რომელიც ნივთიერებებს ახასიათებს სპირალური სტრუქტურა. საკვირველია, ეს ახასიათებს ცილებს და დნმ-ს, ცილების მეორეულ სტრუქტურას და დნმ-ის მოლეკულას, რომლის ორივე ჯაჭვი ერთმანეთის მიმართ სპირალურად არის დახვეული. შემდეგი ტესტური დავალება არის
დნმ-ის ჯაჭვის კომპლემენტარული ნუკლეოტიდების რომელი კომპონენტების ნაშთებს შორის ყალიბდება წყალბადურებმა და ესეც ვიცით რომ აზოტოვან ფუძეებს შორის. ეხლა რაც შეეხება სხვა ტიპის არჩევით კითხვიან დავალებების განხელვა, არჩევით პასუხიანი ტესტური დავალებების განხილვამდე, მე მინდა წარმოგიდგინოთ ამოცანები. ამოცანები და მის აღმა, თუ ჩვენ ამას გავიაზრებთ მსგავსი ტიპის უკვე არჩევით პასუხიან ტესტურ დავალებებს, ადვილად გავართმევთ თავს. აი მაგალითად ასეთი. ცნობილია დნმ-ის შემადგენლობაში ერთ-ერთი ნუკლეოტიდის რაოდენობა და ან პროცენტული შემცველობა და უნდა განისაზღვროს ყველა ნუკლეოტიდის რაოდენობა ან მათი პროცენტული შემცველობა. ამოცანაში გვეუბნებიან, რომ ადენინიანის შემცველობა არის 17%. ხო, უნდა აუცილებლად ამოცანაში მსჯელობა უნდა გამოჩნდეს, თუ ადენინიანის პროცენტული შემცველობა არის 17%, მაშინ თიმინიანის რაოდენობა შემცველობა უნდა იყოს 17%. ნუკლეოტიდების საერთო რაოდენობა 100%-ს ქმნის. იმისათვის რომ გავიგოთ რა როგორია ციტოზინიანის და გუანინიანის პროცენტული შემცველობა, 100%-ს უნდა გამოვაკლოთ 34%, დარჩება 66%. ვიცით რომ ციტოზინიანს და გუანინიანს რაოდენობა ერთმანეთის ტოლია და შესაბამისად მათი პროცენტული შემცველობაც და თითოეული მათგანის პროცენტული შემცველობა იქნება 33%. ოდი ახლა განვიხილოთ ასეთი ტიპის დავალება. დნმ-ის მოლეკულის ფრაგმენტი შეიცავს 500 ანუ აქ ცნობილი არის ნუკლეოტიდების ერთ-ერთი ნუკლეოტიდის რაოდენობაც და მისი პროცენტული შემცველობაც და აქ უნდა გავიგოთ ყველა ნუკლეოტიდის რაოდენობაც და პროცენტული შემცველობაც, ხო? გეუბნებია რომ ნუკლეოტიდი თიმინინიანის რაოდენობა არის 560 და იგი 28%-ს შეადგენს. მაშინ ადენინიანის რაოდენობაც იგივე უნდა იყოს და მისი პროცენტული შემცველობაც ორივე ერთად შეადგენს 1120 ნუკლეოტიდს და პროცენტული შემცველობა 56%-ია. უნდა გავიგოთ გუანინის და ციტოზიანის ერთად პროცენტული შემცველობა რამდენი იქნება და ეს იქნება 100%-ს უნდა გამოვაკლოთ 56% და დაგვრჩება 84%, თითოეული მათგანი იქნება 22%. მაგრამ ახლა როგორ გავიგოთ მათი რაოდენობა, ხო? ამისათვის ან პროპორცია უნდა შევადგინოთ, თუ 1120 ნუკლეოტიდი 56% შეადგენს, უფრო სწორად 56% შეადგენს 1120 ადენინიანის და თიმინინიანის ნუკლეოტიდი, მაშინ 44% X იქნება და შესაბამისად X-ის გამოთვლა შესაძლებელია. ასეთ ნაირად 1120 გამოვყალიბეთ 44-ზე, გავყოთ 56-ზე. მივიღებთ 880-დან თითოეული მათგანი გუანინიანი და ციტოზინიანი იქნება თითოეული ცალკე 440. დიდ კიდევ ასეთი ტიპის ამოცანა. ასეთი დახურული პასუხიანი ტესტური დავალებები განვიხილოთ. აი დნმ-ის ორ ჯაჭვიან მოლეკულაში 160 ნუკლეოტიდია, აქედან 32 ადენინს შეიცავს. რამდენი ციტოზინიანი ნუკლეოტიდი აქვს ამ მოლეკულას, ხო? ამ შემთხვევაში პასუხი იქნება 48 და მე თქვენ გიჩვენეთ გზა, თუ როგორ შეიძლება ამის გამოთვლა. და ასევე ქვემოთ დნმ-ში თუ მოცემულია დნმ-ში და აზოტოვანი ფუძების პროცენტული რაოდენობა და შეარჩიეთ ვარიანტი, რომელიც მართებულია დნმ-ისთვისო. ამ შემთხვევაში ეს იქნება 10 და 40, 10, მაშინ საერთო პროცენტული რაოდენობა 20, 100 გამოვაკლებთ 20 დაგრჩება 80 და თითოეული ნუკლეოტიდის რაოდენობა იქნება 40%. აი ესეთი ვარიანტებია საინტერესო.
ერთი წყვილი ნუკლეოტიდის სიგრძე არის 0,34 მიასედი ნანომეტრი. გეუბნებიან, რომ წარმოვიდგინოთო, დენიმის მოლეკულის ფრაგმენტი შეიცავს 15 წყვილ ნუკლეოტიდს და როგორი იქნება ამ ფრაგმენტის სიგრძე. დასაკვირველია, ეს უნდა გამამრავლოთ 0,34 მიასედ ნანომეტრზე, იმიტომ რომ ერთი წყვილი ნუკლეოტიდის სიგრძეა, როგორც გითხარით, 0,34 ნანომეტრი. ძალიან საინტერესო შეკითხვა შემდეგი. რამდენი წყალბადური ბმარის დნმ-ის მოცემულ ფრაგმენტში, თუ მისი ერთ-ერთი ჯაჭვი 10 თიმინინიან და 5 ციტოზინიან ნუკლეოტიდს შეიცავს. აქ რა უნდა გვახსოვდეს, რომ თიმინსა და ადენინს შორის ორი წყალბადური ბმა წარმოიქმნება, ხოლო ციტოზინს და გუანინს შორის სამი წყალბადური ბმა. შესაბამისად, 10 თიმინინიანსა და ადენინიან შორის 20 წყალბადური ბმა წარმოიქმნება, 5 ციტოზინიან და გუანინიან ნუკლეოტიდებს შორის 15 და სულ წყალბადური ბმების რაოდენობა აქ იქნება 35. და შემდეგი, რამდენი კოვალენტური ბმარის ნუკლეოტიდებს შორის დნმ-ის მოცემულ ფრაგმენტში. იგი 15 წყვილია. ანუ სულ არის 30 ნუკლეოტიდი და თვითოულ ჯაჭვში წარმოქმნილი იქნება 14 კოვალენტური ბმა. და შესაბამისად მეორე ჯაჭვში სულ იქნება 28 კოვალენტური ბმა. უჯრედში გვხვდება სხვადასხვა სახის რნმ, რომელთაგანაც რაოდენობრივად ყველაზე მეტი რომელია რიბოსომული რნმ და მე თქვენ გითხარით, რომ რნმ-ის სამი სახეობა არსებობს და ყველაზე დიდი რაოდენობით და დიდი მოლური მასით გამოირჩევა რიბოსომული რნმ. ერთიც შეიძლება ასეთი განვიხილოთ, თუ ცნობილი არის, აი ამას უნდა მივაქციოთ კიდევ ყურადღება, როდესაც სიგრძეს გვეკითხებიან, დნმ-ის სიგრძეს. თუ ფრაგმენტში ნუკლეოტების საერთო რაოდენობა არის 2000, ეს იმას ნიშნავს, რომ 1000 წყვილია ნუკლეოტიდურისა. და ჩვენ 2000 კი არ უნდა გავამრავლოთ 0,34 მიასედ ნანომეტრზე, არამედ 1000 უნდა გავამრავლოთ, იმიტომ რომ დნმ-ის სიგრძე ერთი ჯაჭვის სიგრძით განისაზღვრება. ეს რომ გათვალისწინებული იყოს ასეთი ტიპის ტესტური დავალებების შესრულების დროს. და კიდევ ერთი მაგალითი, შესაძლებელია კონდეს მოცემული დნმ-ის ფრაგმენტის სიგრძე და გვეუბნებოდნენ განსაზღვრეთ ამ დნმ-ის ფრაგმენტში ნუკლეოტიდების რაოდენობა. თუ ცნობილია დნმ-ის ფრაგმენტის სიგრძე და გვეუბნებიან მაგალითისათვის, რომ დავუშვათ 680 ნანომეტრია, მაშინ ეს უნდა გავყოთ 0,34 მიასედზე, რითაც გავიგებთ ჩვენ ნუკლეოტიდური წყვილების რაოდენობას. და ეს არის 2000 წყვილი, მაგრამ ჩვენ ნუკლეოტიდების რაოდენობას გვეკითხებიან, ანუ 4000. აი ეს არ უნდა შეგვეშალოს, 2000 წყვილი ნუკლეოტიდი, მაგრამ არის ნუკლეოტიდების საერთო რაოდენობა, ამ შემთხვევაში 4000. ეს რაც შეიძლებოდა რომ ჩვენ გაგვეხილა, უფრო მეტიც არის აქ მოცემული დავალებები, რომელსაც თქვენ ნახავთ. შესაძლებელია იყოს მოცემული დნმ-ის მოლეკულის შერდებითი მასა და გვეუბნებოდნენ რამდენი ნუკლეოტიდი შეიცავს და მითითებული არის ერთი ნუკლეოტიდის მოლეკულური შეფარდებითი მასა, რომის არის მაგალითად 355. თუ ვიცით ჩვენ დნმ-ის მოლეკულის შეფარდებითი მასა, დაუშვათ ამოცანის პირობის თანახმად 69000-ია, მაშინ ის უნდა გავყოთ 355-ზე, რომ გავიგოთ დნმ-ის მოლეკულაში ამ შემთხვევაში რამდენი ნუკლეოტიდია. აღმოჩნდება, რომ ამ შემთხვევაში ეს ფრაგმენტი შეიცავს 200 ნუკლეოტიდს.
ეხლა მე ვუყურებ შეკითხების დაფას, როგორც ვხედავ, აქ არ არის შემოსული შეკითხები. სასურველი იქნებოდა, რომ მივიღოთ თქვენთან შეკითხები, იმიტომ რომ ასეთებთვის ძალიან რთულია, არ აქვს ინტერაქტიური კავშირი, თუ როგორ იქნა გაგებული თქვენს მიერ ჩემი მოწოდებული თეორიული ინფორმაცია და გნებოთ ამ ტესტური დავალებების განხილული ვარიანტები. კარგი იქნება, თუ შემდეგი შეხვედრისათვის თქვენ მომიმზადებთ ამ თემასთან დაკავშირებით შეკითხვებს, ანუ თქვენ იცით მომავალი თემატიკა რა არის, მომავალი თემატიკა გახლავთ გენეტიკური კოდი, გენეტიკური კოდის თვისებები, ტრანსკრიფცია და ტრანსლაცია. შესაძლებელია ამ საკითხებთან კონტენტ თქვენ რაიმე შეკითხები და აუცილებლად გამიხილოთ ჩვენს შეკითხები და ველოდები თქვენგან შეკითხვებს. ეხლა კი შევაჩამოთ დღევანდელი დღე. მას ჩვენი პირველი თემა გახლდათ მემკვიდრობითობის მოლეკულური საფუძვლები. ჩვენ განვიხილეთ თუ რა განაპირობებს ნიშანთვისების გამოვლენას და რომ ეს არის დაკავშირებული ცილებთან. ამიტომ გავიხსენეთ ჩვენ ცილების სტრუქტურა, მათი თვისებები და ერთ-ერთი ფუნქცია. ერთ-ერთი ფუნქცია მხოლოდ მის კატალიზურ ფუნქციას შევეხეთ და ეს როგორ განაპირობებს ნიშანთვისების გამოვლენას, რომ ცილების თვისებებს განაპირობებს მისი სივრცულის სტრუქტურა, ხოლო სივრცულის სტრუქტურას განსაზღვრავს ცილის პირველადი სტრუქტურის ამინომჟავური შედგენილობა, თარმიდორობა და რაოდენობა. ეს სტრუქტურა, სივრცულის სტრუქტურა განაპირობებს ცილის თვისებებს, ხოლო თვისებები მის ფუნქციებს. ისე მასაც შევეხეთ, რომ ცილის პირველადი სტრუქტურის შესახებ ინფორმაცია ჩაწერილია გენში. გენი კი არის დეზოქსირიბონუკლეინის შემადგენლობაში. გამიხილეთ ამიტომ ნუკლეინის ჯავების სტრუქტურა, დეზოქსირიბონუკლეინის ჯავის, რიბონუკლეინის ჯავის, შევადარეთ ერთმანეთს. გამიხილეთ დნმ-ის თვისებები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეუძლია მას მემკვიდრობითი ინფორმაციის შენახვა და გადაცემა. და ეს უპირველეს ყოვლისა დაკავშირებულია იმასთან, რომ დნმ შესგება ორი კომპლემენტარული ჯაჭვისგან და ამიტომ შეუძლია მას გაორმაგება ორი იდენტური მოლეკულის წარმოქმნა და შესაბამისად მემკვიდრობითი ინფორმაციის გაორმაგება. ماشي, ეს არის ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. ამითი ამოიწურა. იმედი მაქვს, რომ შემდეგში უფრო აქტიურად მივიღებთ მონაწილეობას, უფრო მეტიც ჩაერთვება და აი ასე განვიხილავთ ჩვენ თეორიულ მასალას ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებს და შესაბამის ტესტური დავალების ვარიანტებს. ნახვამდის, ბატონო, ყურადღებისათვის გისურვებთ წარმატებას. Thank you.